Policies Fridan Zala Duba, Demianis Uplevebis Darwevis, Paktebidas Peroshi Arsebuli Gamotsoebi, Amsakit Hebzem Shell of Dendres, Sahal Hodam Cholis Kutaisi Sopisi, Shekrebili, Advocate Bidangio Sectoris, Jarmovat Kenlebi, Shekhodra Sahal Hodam Cholis Apparatis in its Rebitae Gegma, Damizna Disahau System Uri Problemabis Armo Prismisnit, Kalkolis Chemis Shemushaibas, Skapsis Sahisha Hodrebi Regionship Permanent Ulad Gai Marteba, Shekhsenetrum Sahal Hodam Cholis Angarishi, Samartal Damsavebis Fridan Patimarta Uplebebis. Сахалхо дамцველის ანგარიში არის საუბარი პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტების ფაქტებზე, ასევე საუბარია ძალადობის შემთხვევებზე უკვე უშუალოდ პოლიციის განყოფილებებში, სამმართველოებში. Ამიტომ რეგტაის განსაკუთრებით პრობლემურია რეგიონებში, იქიდან გამომდინარე სწორედ ჩათვალა სახალხო დამცველმა საჭიროდ, რომ მან და მისმა სპეციალურმა პრევენციულმა ჯგუფმა ამ მიმართულებით გააძლიეროს მუშაობა. Სწორედ დღევანდელი შეხვედრაც ამ მიზანს ემსახურება. Სისტემური პრობლემები კიდევ არის სახელმწიფოში, ძირითადად ეს პრობლემები ეხება დაკავების დროს ადამიანის უფლებების დარღვევას, უკვე დაკავებული ადამიანის უფლებების დარღვევას, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაკავების დროს ადამიანის უფლების დარღვევის შემდეგ თანდები პროცესია იმ სხვა უფლებრივი დარღვევების ბრალდებულებისა, რაც შემდეგ პროცესზე ხდება. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია შეხვედრა და ძალიან კარგი რაღაცები დავგეგმეთ და შესაბამის ორგანოებს მივაწვდოთ ჩვენ სამუშაო პროცესში ჩატარებულ შედეგებს.